ამ ვიდეოში განხილული იქნება ინდუისტური და ზოგადად ინდური ღვთაება შივა. შივა სანსკრიტულად კეთილი, ანუ მოწყალე, ინდუისტური ღვთაება, უმაღლესი ღმერთი შივაიზმში, ბრაჰმასთან და ვიშნუსთან ერთად. შედის ტრიმურტის ღვთაებრივ ტრიადაში. შივას კულტის წარმოშობა ჯერ კიდევ წინამძღვრ და დრავიდულ პერიოდებში მოდის. Შივა განასახიერებს კოსმიურ ცნობიერებას, სამყაროს სტატიკურ მამაკაცურ პრინციპს, პურუშას, რომელიც არის შაქტის, პრაკრიტის ოპოზიციური, დინამიკური ქალური პრინციპის. ინდოეთის მითოლოგიური მსოფლმხედველობის განვითარების გვიან პერიოდში, ანუ პურანების პერიოდში, დაახლოებით 300-1200 წლებში, შივა გაერთიანდა შემოქმედ ბრაჰმასთან და შემნახველ ვიშნუსთან ერთად უმაღლეს ტრიადაში, ტრიმურტიში, როგორც დესტრუქციული პრინციპი. ამავე დროს ინდოეთის ზოგიერთ ტრადიციებში, მაგალითად ქაშმირულ შივაიზმში, შივა არის აბსოლუტური ღვთაება, რომელიც ასრულებს როგორც შექმნის, ისევე განადგურების ფუნქციებს. აღსანიშნავია, რომ ინდურ კულტურაში დრო და სივრცე ციკლურია და აქედან გამომდინარე სამყარო განიცდის მუდმივ რეინკარნაციას. სამყარო იბადება, ვითარდება და ბერდება, ხოლო სიკვდილის შემდეგ ხელახლა იბადება ახალი სახით. ამიტომაც ინდუიზმში შივას როგორც სამყაროს დამანგრეველს არ აქვს ნეგატიური რეპუტაცია. ძველი კოსმოსის დასასრული ითვლება ახალი კოსმიური სამყაროს დასაბამად და ასე უსასრულოდ. მაჰაბჰარატაში, კერძოდ კი პირველი თავში, იშანა, შივას ერთ-ერთი სახელი, ეწოდება თავდაპირველ მამაკაცს, ადიპურუშას, ერთადერთ გაუხრწნელს და მარადიულს, და გაიგებებულია ბრაჰმასთან და ვიშნუ ჰარისთან. შივა პურანას თანახმად, ის, შივა, არის როგორც ვიშნუს, ისე ბრაჰმას შემქმნელი. იგი განასახიერებს როგორც დესტრუქციულ, ისე შემოქმედებით პრინციპებს. ინდუიზმში მას აქვს ეპითეტი მაჰადევი, ანუ მაჰადევა, რომელიც ითარგმნება როგორც ღმერთებს, დევებს შორის უდიადესი. შივას ხუთი ღვთიური როლია: სამყაროს შექმნა, დაცვა, დაშლა, დაფარვა და მადლის მინიჭება. შივას თაყვანისცემის ტრადიციას უწოდებენ შივაიზმს. ცნობილია როგორც რუდრა, შანკარა, შამბუ, მაჰადევა, მაჰეშვარა და სხვა. შივას მთავარი მანტრა ომ ნამაჰ შივაია პირველად ვედებში გვხვდება, იაჯურ ვედას საგალობელში, სახელწოდებით შატარუდრია ან ასი რუდრას ჰიმნი. შივა, იგივე სივა, გამოსახულია ბუდისტურ ტრიპიტაკაში, სადაც ის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დევაპუტაა. რუდრა, იშანა, არის დევატიმისას სამყაროს ოთხი მმართველიდან ერთ-ერთი. ეს ყველაზე ხშირად გამოსახულია ლოტოსის მდგომარეობაში, ლოტოსის პოზაში. თეთრი კანით, ცისფერი კისრით, გვირგვინზე გლუვიან გადახვეული თმით, ყელზე ჩამოკიდებული აქვს გველი, თავის არაში, ხელებსა და ფეხებზე, კამარზე და გადაგდებული როგორც წმინდა სიმბოლო, ვეფხვის ან სპილოს ტყავში გამოწყობილი ვეფხვის კანზეზის შუბლზე აქვს მესამე თვალი. ისევე როგორც ასევე არის დაფარული ვიფჰუტით, ანუ ფერფლით, რომელიც მიიღება ძროხის ნარჩენებისგან ან დამწვარი გვამებისგან. შივას ერთ-ერთი პოპულარული გამოსახულება არდხანარი ან არდხანარიშვარა, როდესაც ის ჰერმაფროდიტად გვევლინება. მარცხენა მხარე წარმოადგენს მის ქალურ იპოსტას, მეუღლეს, პარვატის, რომელიც მამაკაცის თანასწორია. ეს შეიძლება სიმბოლურად იყოს გამოსახული როგორც ლინგამი, ერექციული ფალოსი ან იონი ლინგამი, საშოში მოთავსებული ლინგამი, ქალური პრინციპის გამოსახულებაში მოთავსებული. შივას ხშირად ასახავენ როგორც მოცეკვავეს, რომელიც არის სამყაროს მარადიული ცეკვის სიმბოლო, რომელსაც ეწოდება ტანდავა. ცეკვა შესრულებულია დაღუპულ ასურა აპასმარას სხეულზე. შივას გარემოცვა განებისგან, სულებისგან და დემონებისგან შედგება. ის ხშირად ეხმარება დემონებს განათების მიღწევაში და ითვლება დაჩაგრული და ტანჯული ცოცხალი არსებების მფარველად და მასწავლებლად. რაც შეეხება შივას ოჯახს, სატი, ანუ დაქშაიანი, დაქშას ქალიშვილი და შივას მეუღლე, აღწერილია ინდუიზმის პურანულ ლიტერატურაში. მას შემდეგ, რაც დაქშამ პრაჯაპატიმ შეურაცხყოფა მიაყენა შივას, რადგან მან უარი თქვა დიდ მსხვერპლზე, იაჯნაზე, დაქშას ქალიშვილმა უარი თქვა მამამისზე, დაწვა საკუთარი სხეული იოგინური ცეცხლით, სხვა ვერსიით ავიდა დაქშას იაჯნას მსხვერპლის ცეცხლზე და მოგვიანებით დაიბადა ჰიმავატის ოჯახში, ჰიმალაის მთიანეთის
სამეფო გვარში, პარვატის სიტყვა სიტყვით კი მთიელი ქალის, მთიელი ქალიშვილის სახელით. Და დიდი სიმკაცრით, დიდი ასკეზით კვლავ მოიპოვა შივას სიყვარული. Შივას და პარვატის ვაჟები არიან ომის ღმერთის კანდა და განეშა, წავლის ღმერთი. Მთლიანი ოჯახის სურათს შივას ოჯახს ეწოდება შივა პარივარ. ჩვეულებრივ გამოსახულია ოთხი იარაღით, ძირითადი ატრიბუტებით და ვახანებით. შივა პარვატი განეშას სამეფოს შეუძლია ინდური ხალხური ერთმანის სიმბოლო გახდეს ფიური ოჯახის იდეალური ტიპის ფორმით. ასევე მოხსენიებულია გარკვეული ინფორმაცია არსებობს შივას ქალიშვილის, მანასა დევის შესახებ. Მას ასევე განგას მოყვარულსაც უწოდებენ. ვედურ საგალობლებში ამბიკა, ესა რუდრას, შივას და მაგრამ მოგვიანებით იგი გაიგივდა პარვატისთან, შივას მეუღლესთან. შივაიზმში ის არის უზენაესი ღმერთი, პარაშივა, შემქმნელი, შემნარჩუნებელი, დამანგრეველი, დამფარავი, სიმართლის მფარველი, დემონთა დამპყრობელი, ყველა კურთხევის მომცემი და ყველაფრის მმართველი, რომელსაც ყველა სხვა ღმერთი ემორჩილება. ინდუიზმის სხვა მიმართულებებში წინა პლანზე დგება მისი ჰიპოსტასი სამყაროს დამანგრეველის სახით. Rata Shep Brahmam, Samkaro Dasas Rulis Shemdek Shekna Sahalik Nileba. Itulaba Zminda Bgeris, the Sanskritis. Taibri Enis Shemkmela. Aks Mugunalida Sikudiliskan, Ganman Tavisu Plebeli Hipostasi, Mahamridi Unjaya. Missi Garemotsva, Rogosukwait, Pasulebis Ganda Demon Abisgan Shedeva, Romlebis Mastakutari Nebit Tan Achlaven, Ta Emsahurebian. Ანდრებსა და პურანებში და მაჰაბჰარატაში მოცემულია შივას 108 სახელი, საჰასრანამა. ქვემოთ მოცემულია შივას სახელები, რომელთა თარგმანები სავარაუდოა. შივა, კეთილი ბედნიერების მონტანი, ამარნათი, უკვდავების უფალი, აქ არის ამავე სახელწოდების წმინდა ადგილი ინდოეთში, ამარნათი. ბაჰურუპა, მრავალი ფორმის მფლობელი, ბჰაირავა, შემზარავი, ბჰოლენათი, უბრალოთა მფარველი, ბჰუტაპატი, სულების ანუ ბჰუტების მბრძანებელი, Vama Devam, Shwenieri Gmerti, Vira Bahadram, Shwenieri Gmiri, Shivas aggressively forma, Vishwanatha, Samkaros Mugzanebeli, Ganga Dhara, Gangas Matarebeli, Ganga Priya, Gangas Bokwaruli, Kirisham, Tebis Mugzanebeli, Ishana, Upali, Kaila Shwasini, Torebi Kaila Sismtaze, Mahadeva, Diadi Gmerti, Mahishwara, Uzanasi Martwali, Mriti Unja, Iswin Zlia Sikudils, Nataraja, Sekwis Mepe, Nilagriva, Nilakantha, Roman Mazgadaklapa Momakutinebeli Shwami, Pashupati, ქმნილებების მბრძანებელი, Rameshwara, Ramas Khamerti, Stanu, Urhevi, Triambaka, Samtwala, Tripurantaka, Sami Kalakis Gamanat Gurebeli, Trishuldahat Hara, Samkapis Mklobeli, Tiagaraja, Asketismis Mephe, Hara, Gamanat Gurebeli, Shankara, Siketis Montani, Sharva, Shwildosani, Shrikantha, Lamas Eliani, Tamravalswa. Mahashivaratri, Anushiva Diadigame, Mozravi Dresastaulia. Modis Zamtris Bolo Tvaris Kalendris Bolo Ciklis, Ahalim Tvaris Inagamit. Modis Teberwal Martshi, Shivaratris Dresastauli, Zelzadshi, Ramden Jermi, Arinishneva, Magram, Esquela, the Nishnolan Dresastaula Ditleva, Rizgamots, Mas Aks Prepixi Maha, Didi, and Diadi, Tavari. Mortmonebi, Kitulobin Kathas, Historia Shivaze, Damis Sapatips at Samot, Mgerian Sagaloblebs. დასვენების შემდეგ, რომელიც ერთადღეს გრძელდება, იწყება გამოფენა დინარეების და წყალსაცავების ნაპირებზე, მათთვის, ვინც შივარატრის დროს იღვეძებს. პურანებში ხვიდებიან მატერიალურ კეთილდღეობას და სამოთხეში ადგილს. Და ამღამით ნებისმიერი მედიტაცია ჩვეულებრივზე ასჯერ უფრო ძლიერად მიიჩნევა. რადგანაც ამ დროს, ბზისა და მთვარის მდგომარეობით, არის განპირობებული, განსაკუთრებული ძალა. Ამ დღესასწაულის სიმბოლოა ლინგამი. Სულ ეს მსურდა მეთქვა. Გესურვებთ წარმატებებს და მომავალ შეხვედრამდე. დასასრულებით. Ღმერთი იყოს თქვენთან. Ом намах Шиваяя.